მოგესალმებით ძვირფასო მაყურებლებო. არჩევნებისკენ გადაცემის მორგი გადაცემა დღეს დმანისის რაიონში ტარდება და დღეს ჩვენი სტუმარია ბატონო ალექსანდრე დაუთაშვილი. მოგესალმებით. გაიხარით, გამარჯობა. გამარჯობათ, როგორ ბრძანდებით პირველ რიგში? გაიხარით, კარგად. გაიხარით, გაგვესანით და გვითხარით თქვენზე დღემდე და მიმდინარე საქმიანობის შესახებ. Მე ვარ ლექსო დაუთაშვილი, ვარ სპორტის მასწავლებელი მესამე საჯარო სკოლაში, ვარ საბჭოთა კავშირის სპორტის ოსტატი ჭიდაობაში და წლების მანძილზე ვარ დაბადებული დმანისში, აქა ვარ გაზრდილი და ასე შემდეგ. მყავს მეუღლე, ორი შვილი, შვილიშვილი მყავს ერთი წლის. ძალიან კარგი. ხო, რა ვიცი. Da, cine s-a arceat un proces și rogor mi-am din aerobis dmanisci. Dmanisci, ciudat. Omul ce-am trăit, ce-am hrănit, zalian ciudat. Da, canonul este rulit dat. Da, sunt foarte cantitate pe stulit toara, zilier concurentat. Concurenti, rodesat, să ai tot mai sportsmeni. Nebismieri concurenti, ești concurenti. Arac, nici nu lua, ești ხალხთან რა როგორ არა, მაგრამ ჩემი მოღვაწეობიდან, ჩემი ცხოვრებიდან გამომდინარე, რომ თქვა, რომ ის სუსტია, ის ძლიერია, შეუძლია სუსტი ისეთი შედეგი დადოს, რომ ყველა გააკვირდეს და ძლიერი ისე წაიქცეს, რომ არავინ არ იცის რა ხდება. კონკურენტი კონკურენტია და ხალხის ასარჩევია, ვინ უფრო მისაღებია. Da, regiunii și ținutate romele probleme biarse obsta, arcevi ce-mi trebuie și rogor mă agrobe Hamas. Nu, regiun ce-mi ce s-a samozerut aro Ubanș, ținutate infrastructurului probleme, da, sportului, ai sme, zalean de dimoharului, da, mai uzi, zam, bednieri, var, magalitate imitirom, ჩვენი მერობის კანდიდატი ბატონი კობა მურადაშვილი აანონსებს და თავის პროგრამაში აქვს სპორტული კომპლექსის აშენება. ეს ჩემი ნატურა არის. ეს ჩემი ნატურა არის და ეს ნატურა თუ ამისრულდა, ჩემზე ბედნიერი კაცი არ იქნება, იმიტომ რომ მე ბავშვებთან მიხდება მუშაობა. მე დმანისში ორი სექცია მაქვს ჩამოყალიბებული. ფრენბურთის და ძალოსნობის შტანგა. Darbazit smak, sorry, veze, darbazit smak, olimpiuri standarde, bit, ga ketebuli. Tam ce tneli e nukaus, ramundeni medjer miu marte, chwens, mers, baton, gogi, georgi, tatuaj, și smagram, oare miu, ga tneli zdanish nas. Ai egeti infrastructurul, da, opiti, ai seti probleme, zgareșe, heda urua, halgaz de ptan, skide, tai, da, sakme, bisrat, cum unda, da, ai sportul, mi martule, bit, probleme, bi, arizbe. Da, romele proiectele biscan curțielebas apirept manisci. Ai spus, zalian acti urat ceavertuabi, zalian acti urat ceavertuabi. Sportului complexis. Ce ne bulo bis drosat, mis da srule bisem de gda se gendec. Da, auțileblat, auțileblat, zalian did rolls vitamașep, infrastructurul ganuitare bașid manis. Zalian cargi, da, bun. Se vede, Odis uite situația că trebuie tinet, mi-n dar o zalean canuitar des dmaniș turismi, ojachuri turismi, agro turismi, da, e mai și mi-e greb zalean de unatele oba. Asta am is potențiali gamacnia, da, zalean. Me ertragat să zget uitrom. Чем там за ганджиданაც კი ჩამოდიან ხალხი, чем ჩამოდიან ერთი პანდემიამდე, რა თქმა უნდა, და აქ ლაშქრობები მოვაწყე, ბანაკები მოვაწყე და ასე შემდეგ. Ძალიან კარგი და ბოლოს თქვენი მიმართვა ამ მომრჩევლებისთვის ჩვენ ეთერის მეშვეობით რისი თქმა გინდათ? Მე მინდა ჩემ ამ მომრჩევლებმა გააკეთოს სწორი არჩევანი. დიახ. Რამე თუ მართველი პარტიის კანდიდატი ვარ მე, მართველი რომელი პარტიაც მართავს დღეს საქართველოს და ყოველივე გაითვალისწინონ ჩემი პიროვნება, მე რაიონი მიცნობს, პატარებიდან დაწყებული, დიდებით დამთავრებული. გაითვალისწინო ჩემი პიროვნება, ჩემი შესაძლებლობები და ჩემი ოპონენტის პიროვნება და მისი შესაძლებლობები და გააკეთონ სწორი არჩევანი.
ისე არჩევანი მაგაძია და ნებისმიერ არჩევანს, ჩემი ხალხის ნებისმიერ არჩევანს მივესალმები. Ძალიან კარგი და მადლობას ვიხდი და წარმატებებს გესურვებ თქვენ. გაიხარეთ, კარგად ზანდებოდეთ. გაიხარეთ. მადლობა თქვენ.